Swear it. Swear, if it isn't dead, if it ever comes back, we'll come back to you. For 27 years, I dreamt of you. I craved you. I missed you. We need to finish it. For good. I've seen all of us die. It consumes us from the inside until we don't have a choice anymore. You lied. And I died. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ განვიხილავთ და შევაფასებთ ფილმს, რომლის ნახვა ძალიან დიდი ხანი მინდოდა და საბოლოოდ ვნახე. ეს არის იგის თავი მეორე, ანუ ნაწილი მეორე. ვიდეო გარკვეულწილად შეიცავს სპოილერებსაც, როგორც იგის ფილმიდან, ასევე წიგნიდან, ასე რომ წინასწარ ამის არცოდნის მსურველებმა ცოტა ხნით შეიკავეთ თავი ვიდეოს ყურებისგან, ხოლო ვინც ჯერ კიდევ აქ ხართ, დავიწყოთ. თავდაპირველად მარტივად საბაზისო ინფორმაცია, ზოგადად სტივენ კინგის ნოველის მიერ გადაღებულ ფილმთან დაკავშირებით. წიგნის მიხედვით, პირველი ფილმი გადაიღეს 1990 წელს, სადაც გააერთიანეს ლუზერთა კლუბის წევრების ბავშვობაც და ზრდასრულობაც, ანუ 1-3 საათიან ფილმში ჩაატიეს ის ყველაფერი, რაც ახალ ვერსიაში ორ ფილმად მივიღეთ. მოქმედება მიმდინარეობს გამოგონილ ქალაქ დერიში, სადაც მცირე ასაკის ბავშვები ყოველდღიურად ძალიან სწრაფად უჩინარდებიან, ისე რომ შტატის პოლიცია ვერ ახერხებს გამოძიების დაწყებას. სიუჟეტის მთავარი ფიგურები არიან დერიში მცხოვრები ბავშვები. 7 ბავშვი, რომლებიც გაერთიანების შემდეგ თავს ლუზერთა კლუბს უწოდებენ. ისინი ფილმის პირველ ნაწილში იგებენ პენივაიზის არსებობის შესახებ. იღებენ ზოგად ინფორმაციას ამ არსებაც და აღმოაჩენ, რომ კლაუნი დერის ყოველ 27 წელიწადში სტუმრობს. მისი მიზანი კი ბავშვების შიშით გამოკება და საბოლოოდ განზომილებების შთანთქმაა. მაგრამ არ ამგონია ეს ინფორმაცია პერსონაჟის საფუძვლიან გაცნობაში დაგეხმაროთ. ასე რომ მოდი უფრო ღრმად გავიცნოთ პენივაიზის მითოლოგია. პენივაიზი, როგორც წესი, ყველაზე ხშირად იღებს მოცეკვავე კლაუნის ფორმას, რათა ბავშვებისთვის საინტერესო იყოს, თუმცა მისი რეალური სახე ეს სულაც არ არის. იგი ეს გახლავთ ფორმის შეცვლის უნარის მქონე არსება, რომელიც არსებობდა სამყაროს შექმნამდე დიდი ხნით ადრე. დედამიწაზე ჩამოსვლამდე მისი ნამდვილი წარმოშობის ადგილი არის სრულიად სხვა განზომილება, სახელად მაკროვერსი. დედამიწაზე თეთრლოვანი ბურთის ჩამოვარდნის შემდეგ შეიქმნა ძალიან ღრმა კრატერი ქალაქ დერის ტერიტორიაზე, რომლის არსებობის შესახებ თითქმის არავინ იცოდა. ეს ადგილი გახდა მისი სახლიც და საცხოვრებელიც. პენივაიზის რეალური სახე მანათობელი ნაწილაკებია, რომელსაც ფილმში ხვდებით. მას შეუძლია მიიღოს ნებისმიერი ნივთის, არსების თუ სულიერის ფორმა. როგორც წესი, იგი თავის მსხვერპლს ნისტის ყველაზე დიდი შიშის ფორმით ევლინება, რათა კონტროლი მოიპოვოს და მარტივად სამართავი გახადოს ის. რა თქმა უნდა, პენივაიზთან ერთად არსებობდა კიდევ ერთი არსება, რომელიც სხვადასხვა კულტურის მითოლოგიაში ფიგურირებს. ეს არის გიგანტური კუ, რომლის სახელიც არის მაჩურინი. ის იგის ქმნილებასთან ერთად არსებობდა დროისა და სივრცის კონცეფციის შექმნამდე. ერთხელ გიგანტური კუ კუჭის ტკივილმა შეაწუხა, ის გამოვიდა თავისი ბაკნიდან, რის შემდეგაც აღებინა და ასე შეიქმნა სამყარო. კუ მისი საწყისიდან მოყოლებული არის იგის მოწინააღმდეგე. ის ოდითგანვე ეხმარებოდა ლუზერთა კლუბის ლიდერ ბილს, რომელიც ერთხელ გადაწყვეტს მას უამბოს ჩადის რიტუალის შესახებ, რომლის დახმარებითაც მოგვიანებით ლუზერთა კლუბი შეძლებს პენივაიზის დამარცხებას. ფილმის მეორე ნაწილის მოქმედება 27 წლის შემდეგ იწყება. პირადად ჩემთვის ფილმის გახსნა ნამდვილად იმსახურებს მოწონებას. საკმაოდ ეფექტური იყო პირველი სცენები და სწორედ ამან დააწესა დიდი სტანდარტი, რისი დაკმაყოფილებაც მოგვიანებით ფილმმა ასე თუ ისე ალბათ მაინც ვერ შეძლო. მოდი თავდაპირველად განვიხილოთ ფილმის დადებითი ასპექტები. რა თქმა უნდა, აღსანიშნავია კასტზე მუშაობა. ახალი ქართის წევრები იდეალურად ანსახიერებენ ბავშვების გაზრდილ ვერსიებს, არა მარტო სამსახიობო შესრულებით, არამედ ვიზუალურად ძალიან გვანან. რაც სიუჟეტს და მათ შორის დინამიკას
მეტად დამაჯერებელს ხდის. თუმცა მათგან ალბათ მაინც ყველაზე მეტად მაიკი ჰენლონის პერსონაჟს გამოყოფდი. სწორედ ის აერთიანებს დაშლილ ლუზერთა კლუბს და გარდა ამისა ყველაზე მეტი იცის კლოუნის წარმოშობისა და დამარცხების შესახებ. ფილმის პირველი ნაწილი, ანუ პირველი აქტი ნამდვილად საუკეთესოა, დამაინტრიგებელი და სიუჟეტურად გამართული. ყველაზე მეტ ინფორმაციას იგის მითოლოგიის და წარმოშობის შესახებ პირველ აქტში ვიგებთ. გარდა ამისა, გვაცნობენ უძველეს ტომს, რომელმაც სცადა ჩადის რიტუალით მისი განადგურება და მოკლედ რომ თქვა, ძალიან ყურებადი პირველი აქტი აქვს მოცემულ ფილმს. ამის შემდეგ უნდა აღვნიშნო, რომ დახვეწილად იყო გადმოცემული დერიში დაბრუნების შემდეგ ლუზერთა კლუბის წევრების შეხვედრა საკუთარ უდიდეს შიშებთან და არასასიამოვნო მოგონებებთან. თუმცა აი აქედან უკვე ნელ-ნელა უნდა გადავიდე ფილმის უარყოფით ასპექტებზე. შეგნებულად არ ვისაუბრე ფილმის მეორე აქტზე ზევით, რადგან მის ხსენებაზე ძირითადად უარყოფითი თუ მახსენდება. მიუხედავად იმისა, რომ ფილმი თითქმის 3 საათიანია, ამ დროის დიდი ნაწილის გამოყენება გაცილებით უკეთ შეიძლებოდა. საერთოდ განხილვითაც ვერაფერს განიხილა ამ მონაკვეთში, რადგან სულ არის თითოეული ლუზერთა კლუბის წევრების წარსული შიშები გადმოცემული. თანაც ეს სცენები გაწელილია ისე, რომ დაძაბულობის მაგივრად მოწყენილობას და დაღლილობას გრძნობ. მინახავს ფილმები, სადაც ერთი კადრი იწელება უსაშველო, თუმცა ასეთ შემთხვევაში გარემო ახდენს მაყურებელზე შთაბეჭდილებას და არ გაძლევს მოდუნების საშუალებას. ეს ყველაფერი კი ძალიან დამაკლდა განსაკუთრებით პირველი საათის შემდეგ. გარდა ამისა, როგორც გითხარით, ფლეშბექ სცენები ფილმის დასაწყისში კარგად იყო გაკეთებული, თუმცა რაღაც დროის შემდეგ ესე ძალიან ერთფეროვანი ხდება და მაყურებელი წინასწარ ხვდება სცენის დასასრულსა და მოსალოდნელ განვითარებას. ფიქრობ, მეტის მოყოლა და გადმოცემა შეიძლებოდა პენივაიზის წარსულზე, წარმოშობაზე, მულტივერსის სამყაროზე და იქ მყოფ არსებებზე. მით უმეტეს, რომ სადღაც 2 საათი და 40 წუთი ჰქონდათ ისტორიის სრულად გადმოსაცემად, რაც არც თუ ისე ცოტა დროა. რაც შეეხება CGI-ს, ანუ ფილმში გამოყენებულ ვიზუალურ ეფექტებს, პირდაპირ გეუბნებით, რომ განსაკუთრებული არაფერია, ანუ ისეთი, რაც მართლა სერიოზულ შიშს და პანიკას გამოიწვევს თქვენში. ძირითადად ფილმი ცდილობს ჯამპსკეერებზე ააგოს მოულოდნელი მომენტები, თუმცა ამაზეც გეტყვით, რომ ძირითადად მაინც პირველი ნაწილის გავლენა იგრძნობა და ამ მხრივაც განსაკუთრებულ სიახლეს არ გვთავაზობს ფილმი, თუ ბოლო ბრძოლისას პენივაიზის სხეულს არ ჩავთვლით. ეს CGI-ით აწყობილი მონსტრების დიდად ვერ ახდენს მაყურებელზე შთაბეჭდილებას და მით უმეტეს პირველი ნაწილში ამ ყველაფრის უკვე ნახვის შემდეგ რთულია რამემ დაგძაბოს. მე პირადად არ წავსულარ ფილმზე იმ მოლოდინით, რომ რაიმე განსაკუთრებულად საშიში მენახა. ძირითადად ესეთ პროექტებში ისტორია და პერსონაჟების წარსული მაინტერესებს ხოლმე, მაგრამ ესეც 2017 წელს გამოსულმა პირველმა ნაწილმა უკეთესად შეძლო. ყველაზე უცნაური ის არის, რომ მეორე ნაწილს გაცილებით ბევრი რამ უნდა მოეცა ჩვენთვის. იქიდან გამომდინარე, რომ პირველ ფილმში უკვე აღწერილი იყო ლუზერთა კლუბის შეკრება გაერთიანება. ასევე მათი პირველი ბრძოლა პენივაისთან. მეორე თავში რეჟისორს უამრავი დრო ჰქონდა ჩვენთვის იდეალურად დაეხატა ის მართლაც რომ ჩამთრევი მითოლოგია და ისტორია, რაც წიგში გამოყენებულ პერსონაჟებს აქვთ. თუმცა არ შემიძლია არ აღნიშნო, რა კარგი იყო თავად მწერალი სტივენ კინგის პატარა კამეო ფილმში. მახსოვს დარბაზის რეაქცია, როდესაც ის მოულოდნელად გამოჩნდა ეკრანზე და პატარა, თუმცა სახალი ცოტა სასიამოვნო სცენა შექმნა. ეს უკვე წინ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი იყო. გარდა ამისა, ძალიან მომეწონა რეფერენსები ნათებას ფილმზე. ამის დახმარებით ძალიან კარგად ახსნეს ბევერლის ხილვები, სადაც ის ლუზერების კლუბის ყველა წევრის სიკვდილს ხედავდა. როგორც გაერკვა 2017 წელს გამოსულ ის ფილმში, ბევერლი ერთადერთი აღმოჩნდა, ვინც პენივაიზის ნამდვილ რეალურ სახეს შეხედა. ამიტომაც მას მიეცა უნარი დაინახოს იმაზე მეტი, ვიდრე ადამიანები თვალებით ხედავენ. ფილმის ერთ სცენაში კარგად იყო ჩასმული ჯონის ისტერიგი ასევე ნათებას ფილმიდან. კარგ ასპექტად შემიძლია მივიჩნიო გაზრდილი ბილის და ჯორჯის დამოკიდებულება, რა თქმა უნდა ბილის ილუზიებში, თუმცა კარგად ჩანს მისი დამოკიდებულება დაღუპული ძმის მიმართ. რაც შეეხება ფილმის მესამე აქტს, ეს რა თქმა უნდა შედარებით უკეთესია მეორე აქტზე, იქიდან გამომდინარე, რომ არის ფილმის კულმინაცია, სადაც თავს იყრის ყველაფერი ერთად: ჰორორ სცენებიც, კომედიის ელემენტებიც, ექშენ ელემენტებიც, გარდა ამისა გამოკვეთილია ემოციური ტონის და სასიამოვნო დიალოგებიც. გარდა ამისა, ჩანს ერთი დიდი საბრძოლო სცენა, რომელიც საკმაოდ საინტერესო სტილშია გადაწყვეტილი. ვერ ვიტყვი, რომ ამაზე კარგად დადგმული სცენა არ მინახავს, მაგრამ ცუდი ნამდვილად არ იყო. კარგად აჩვენა მოცემულმა სცენამ, თუ როგორ უნდა იყოს ადამიანის საკუთარ შიშებზე ძლიერი, რაც საკმაოდ ლოგიკური გაგრძელება იყო პირველ ფილმში დაწყებული ისტორიისა და მორალისა. ფილმის მეორე აქტისგან განსხვავებით, რომელიც აბსოლუტური სიუჟეტური გაყინვაა, სადაც არაფერი განსაკუთრებული და ახალი არ ხდება, მესამე ნაწილში იგრძნობა პლოტის წინ წაწევა და განვითარება. პენივაიზის პერსონაჟიც ბოლოს ჩანს ყველაზე დიდხანს და აქაც რომ არ გამოეჩინათ ოდნავ მეტი საეკრანო დროით, ალბათ საშნელება იქნებოდა. იქიდან გამომდინარე, რომ 3 საათიან ფილმში ბევრად ნაკლები დრო დაეთმო, ვიდრე ამას იმსახურებდა. მაგრამ ნუ მაინც კარგია, რომ ბოლო ბრძოლაში ერთგვარი აღზევება იყო ამ არსების და ასევე საბოლოო შერკინება ლუზერთა კლუბის გაზრდილ წევრებთან.
როგორც გითხარით, პერსონაჟები ფილმის ერთ-ერთი ყველაზე დადებითი მხარეა. მათ შენარჩუნებული აქვთ ის ინდივიდუალური ხასიათი და ბუნება, რასაც აქამდე ხედავდით. მაგრამ მათში მინდა გამოვარჩიო კლუბის ის წევრი, ვისაც ყველაზე მცირე დრო დაეთმო ფილმში. ის წევრი, რომელიც თითქმის არ ჩანს ეკრანზე, მაგრამ ჩემთვის ძალიან დასამახსოვრებელ პერსონაჟად დარჩა. ვისაც ნანახი არ გაქვთ, არ გეტყვით დაწვრილებით ყველაფერს, ხოლო ვისაც ნანახი გაქვთ, ალბათ თავადაც მიხვდებით, რას გულისხმობ. Моди შევაჯამოთ. იგის მეორე ნატლს ქონდა გაცილებით დიდი პოტენციალი, როგორც პერსონაჟების განვითარებით, ისე მითოლოგიისა და მთავარი ანტაგონისტის მხრივ. ფილმმა მოცემული ქრონომეტრაჟის ძირითადი ნაწილი შეიძლება ითქვას, რომ დაკარგა, მაგრამ თავისთავად არის მასში ისეთი დეტალები, რის გამოც ფილმის ნახვას გირჩევდით. მოკლედ, სულ ეს იყო დღეისათვის. იმედია, ისეა მონეთ. მადლობთ, რომ მიყურეთ. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში. სულ მალე. დროებით. We need to finish it. For good. I've seen all of us die. It consumes us from the inside. Until we don't have a choice anymore. You lied. If I die.